რადიო უცნობი და ტელეკომპანია მაესტრო წარმოგიდგენთ. მედია პროექტი უცნობი კავკასია. მოგესალმებით, რადიო უცნობი და ტელეკომპანია მაესტრო წარმოგიდგენთ ერთობლივ პროექტს უცნობი კავკასია ყოველ სამუშაო დღეს. დღის მთავარი თემი ზუსტად ცხრის ნახევარზე ჩვენ ვართ პირდაპირ ეთერში. სტუდიაში ნათია გამცემლიძე მუშაობს. რა შეძლებენ და რას გააკეთებენ ის პოლიტიკოსები, რომლებმაც თავის საზოგადოებას როგორც ხელოვნების სფეროში მოღვაწე ადამიანებმა გააცნეს, ჟურნალისტები და ხელოვანები პარლამენტში და პარლამენტს გარეთ რამდენად მოიპოვა როგორც პოლიტიკოსმა საზოგადოების ნდობა მიხელ თუმანიშვილის თეატრის მსახიობმა გიარონიშვილმა, რომელიც უკვე ერთი წელია პარლამენტარია. რატომ არ საუბრობენ ყოფილი ჟურნალისტები პარლამენტში ჟურნალისტების თავისუფლებაზე? გიორგი ახვლედიანი, ქრისტიან დემოკრატებიდან, ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი, ასევე ჩვენს გადაცემაში პოლიტიკაში აქტიურად ჩართული ხელოვანი ქალბატონები, როგორ ზრუნავენ ისინი ჩვენს ქვეყანაზე? ხათუნა უჩიაური და ნინო ბურდული პოლიტიკური დებატებით გადაცემის დასკვნით ბლოგში. მოგესალმებით, ბატონ გია, მივესალმები ნაციონალური მოძრაობის შედარებით ახალ პოლიტიკურ სახეს, ის მესამე ნომერს ხომ თუ არ ვწდები, ბატონ გია? ბატონ გია, ბატონო? მოგესალმებით. კი ბატონო, ძალიან დიდ მადლობას. დიდ მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. ბატონ გია, მინდა კითხოთ, სანამ პოლიტიკურ თემებზე დავიწყებდეთ საუბარს, თქვენს კოლეგებთან ერთად, ნინელი ჭანკვეტაძესთან, გნებავთ გია ბურჯანიძესთან ერთად, არ მოიაზრებთ თავს როგორც ჩარეცხილ ხელოვანს? არა, რა თქმა უნდა. რატომ ბატონო? ერთი არც ერთი მათგანი ვინც თქვენ ჩამოთვალეთ ჩარეცხილი არ არის. ეს თქვენი პოლიტიკური გუნდის ლიდერმა ბრძანა, ბატონო? არა, ეს თავის დროზე არა სწორ კონტექსტში იყო გაგებული, მე ასე ვთვლი, და აქ იყო რაღაც მენტალობაზე ლაპარაკი და არა რომელიმე კონკრეტულ პიროვნებაზე ლაპარაკი, და ესეთი მენტალობა არისო ჩასარეცხო, აი ამაზე იყო ლაპარაკი და არა რომელიმე ჩასარეცხენი მენტალობა. როგორ გეკ არა ვინ აი ქაყო კონკრეტულ რაღაცაზე არისო ლაპარაკი, არც ნინელიზე, არც გიაზე და არც არავიზე. იქ იყო რაღაც კონკრეტულზე ლაპარაკი, რაღაც მენტალობაზე, რომელიც ესმა ჩაირეცხოს ჩვენ ცხოვრებიდან და წავიდეს. თუ არ ვწდები, ჩაშვების ინსტიტუტი თუ ასე შემდეგ, ეს იყო 2 თუ 3 წლის წინ. არავითარ შემთხვევაში მე ჯერ ერთი თავ შარეცხილად როგორც შემოქმედი არ ვგზნობ, რა თქმა უნდა, არც დაწუნებული ვარ, არც ჩემი კოლეგები არ გძლობენ თავს. ისინი გძლობენ თავს და პრეზიდენტის ამ განცხადებას, ეს განცხადება მათთვის იყო შეურაცხყოფილი. გასაგებია, მაგრამ მე ვთვლი, რომ მათ ეს არასწორ კონტექსტში გაიგეს და ყველა მათგანმა, ბატონ გია, მე მგონი კი, იმიტომ რომ იცით რა, ალბათ არ ვიცი რა გითხრათ, ალბათ მე ასე ბილად ვიტყვი, იმიტომ რომ ისინი ჩემი კოლეგები არიან, ჩვენ ერთ საქმეს ვაკეთებთ მაინც პოლიტიკის გარდა, და მე ასე ვთვლი, რომ მათ არასწორად გაიგეს ეს ყველაფერი. პრეზიდენტის ეს განცხადება თქვენთვის არ იყო შეურაცხყოფელი, ბატონ გია? კიდევ ერთხელ გიმეორებთ, არა, იმიტომ რომ მე ჩემს თავს ჩარეცხილად არ ვთვლი და არ ვთვლი არც გია ბურჯანაძეს, არც ნელი ჭანკვეტაძეს, შემოქმედთა მთელ არმიას, მარტო ამ თქვენ ახსენეთ და იმიტომ. კი ბატონო. არავის საქართველოსში ხელოვანები და კულტურის მოღვაწეები არანაირად არ მიმაჩნია, რომ დღეს არიან ცხოვრებისგან, ასე ვთქვა, გარიყულები, ანუ ჩარეცხილ რას უწოდებთ ჩარეცხილს? იქით რა არის პრეზიდენტი? გარიყულები ცხოვრებიდან მათ არავინ არაფერს არ ეკითხება, საქმეს არაკეთებინებენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და პრეზიდენტმა ეს განცხადება გააკეთა მას შემდეგ, რაც ეს ხელოვანი ადამიანები ტელეკომპანია იმედის ეთერში აკრიტიკებდნენ პრეზიდენტ სააკაშვილს. სწორედ მეორე დღეს პრეზიდენტმა მათ უწოდა ჩარეცხილები. გასაგებია, რომ საუბრობთ თქვენ, რომ მათ არასწორად გაიგეს. მე ვთვლი, მაშინ მე გიპასუხე, მე ვთვლი, რომ მაშინ ტელეკომპანია იმედი ზოგიერთ რაღაცებს ტენდენციური შუქით ხარით აშუქებს. ეს როგორ აშუქებს ტელეკომპანია იმედი? სხვა ვერ გეტყვით. არის, მე მაშინ მერე ვიგრძენი ეს უფრო და უფრო, რაც გავიდა, რომ ბევრი რამ ტენდენციური იყო, თუნდაც ოპოზიციური აზრის თვალსაზრისით რა, და თუნდაც ტენდენციური იყო უფრო. ნუ დღეს რა ვიცი, დღეს კი ბატონო, რადგან თქვენ სამიწყეთ ლაპარაკი, მე ახლა კითხავთ, მაშინ რამდენად ობიექტურად მუშაობს დღეს სხვადასხვა ტელეკომპანიებზე მაგ საუბარი? იცით, ტელეკომპანიების ტენდენციურობაზე საუბარი. პრეზიდენტმა გამოაცხადა დემოკრატიის მეორე ტალღა და არჩევნების შემდეგ. კი ბატონო, ბატონო, კი, დემოკრატიის მეორე ტალღაზე ოდნა მოგვიანებით. ხო,
არჩევნების შემდეგ დაიწყო ასე ვთქვათ ტელევიზიებში, თქვენ იცით ეს საზოგადოებრივ აღზე კანონიც კი კანონშიც კი ჩავწერეთ, პარლამენტმა ჩავწერეთ კანონში სპეციალურად ანტიკრიზისული საბჭოს მოთხოვნით, რომ დებატებისთვის ყოფილიყო გამოყოფილი დრო კანონის დონეზე. ამ ეს შემდეგ სხვა ტელეკომპანიებმა საიტაცეს, აგერახარ თქვენ ერთი მაგალითი და იმედის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე ვთვლი რომ დღეს სადაც არ გადართავ არხებზე ყველგან არის დებატები და ყველგან მიდის ჩვენი წარმომადგენლებიც ოპოზიციური აზრით და ეს ასეც უნდა იყოს რამის მოხრევა და ეს უფრო უნდა განვითარდეს. კი, საინტერესოა კიდევ რა მოიტანა დემოკრატიის ახალმა ტალღამ. მე მინდა თქვენი ერთ-ერთი პრესაში დაწერილი ინტერვიუდან ცოტა მოგვიანებით მოვიშველიო თქვენი განცხადება, თუმცა მანამდე ბატონგია მე ეს კითხვა ჩარიცხილების შესახებ რატომ მკითხეთ ისიც? სწორედ ამ ადამიანებს წელს პრეზიდენტმა სააკაშვილმა საჩუქრად გაუგზავნა საახალწლო ინდაურები. საინტერესოა თქვენც მიიღეთ საჩუქრად ინდაურები? არა, მე ინდაური საჩუქრად არ მიიღე და ეს თუ ასე იყო და თუ გაუგზავნა კულტურის მოღვაწეებს საახალწლო ნობათი საქართველოს პრეზიდენტმა, მე ამაშიც უც ვერაფერს ვერ ხედავ. დამერწმუნეთ. შეიძლება ყველას არ მოუწია ეს და მე გული მწყდება, რომ შეიძლება მე კიდევ ვიღაცისთვის ეს ნობათი უნდა გაეგზავნა. ვერ გეტყვით. ანუ პრეზიდენტის ეს ჟესტი თქვენ კარგად მიიღეთ? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ქვეყნის პრეზიდენტი მარტო ამ ეს ამ ჟესტით კი არა, საერთოდ მისი დამოკიდებულება ეს ხელოვნების მოღვაწეებმაც იციან ჩერგარდა, მისი დამოკიდებულება ის არაერთჯერ შეხვდა სხვათაშორის საქართველოს პრეზიდენტი ქართული კულტურის წარმომადგენლებს და არამარტო კულტურის წარმომადგენლებს, ჩვენ საზოგადოებას ცალ-ცალკე ყველას და ესაუბრა და მათი აზრი მოისმინა, გაითვალისწინა თქვათ კულტურის პოლიტიკასთან დაკავშირებით და მე ეს ვიცი რომ ეს იქნება პერმანენტული. ახლა კულტურის მინისტრი აპირებს იგივე რომ ეს კულტურის სამინისტროს დონეზე კულტურის რადგან დაიწყეთ ეს თემა და ბოლომდე გითხრათ კულტურის მინისტრი თვითონ უკეთესად გეტყვით ამას თუ დაპატიჟებთ, ის აპირებს საექსპერტო ჯგუფების შექმნას, რომ ის კულტურის მუშაკები, ის ხალხი რომელზეც დგას და რომელიც ქმნის თანამედროვე ხელოვნებას და ქმნიდა თანამედროვე ხელოვნებას და ძალიან საპატივცემულოა მთელი ქვეყნისთვის, მათთან ერთად გაატაროს კულტურის პოლიტიკა. გასაგებია ბატონგია, მე მესმის რომ თქვენ ეს პრეზიდენტის ჟესტი მიიღეთ კარგად, მაგრამ იმ ანაბიანებამ, ვინც ეს საჩუქრები მიიღეს, საჩუქრად მიიღეს ინდაური, იცით რა, ზოგიერთი მათგანი თუნდაც ჩვენს ეთერში საუბრობდა რომ მათ უხერხულად იგზნეს თავი. იმ ფონზე, როდესაც უამრავი ჩვენი მოქალაქე არის მშიერი, ხომ პირდაპირ ვთქვათ, იმ ფონზე, როდესაც უამრავი დევნილი გყავს დღეს ჩვენ საქართველოში, საჩუქრად ინდაური ბატონგია, რამდენად მისაღებია? პასუხით, იცით რა, მე მგონი ქვეყნის ხელისუფალმა და მას სწორად მოიქცა ყოველთვის უნდა გამოეხა ეს რამდენი ინდაური იყო და გოჭი იქ, მე არ ვიცი, მაგრამ ეს იმ პრობლემას რომელიც დევნილებს რამე მოკლებოდა ამ ინდაურების გამო, მე ესეთი რამე ცოტა ვაშარჟებთ ამას, მე ვერ წარმომიდგენია რა. ეს იმდენად მიზერია, რომ ქვეყნის მეთაურს აქვს იმის უფლება, რომ ასეთი ჟესტი ან დაბადების დღე, ან ახალი წელი, ან არ ვიცი რაიმე დღესასწაული მიულოცოს ხელოვანებს, თუ არა მარტო ხელოვანებს, ქვეყნის სასწაულებს. გასაგებია, თუმცა პრეზიდენტს როცა აკრიტიკებენ, სწორედ ამ ადამიანებს უწოდებს ჩარიცხელებს. ბატონგია, ჩვენ ამაზე ვერ შეთანხმდებით, ამაზე ალბათ თავად გაცემის მეორე ბლოკში ნინო ბურდული მოგახსენებს, რომელიც ერთ-ერთ ჩარიცხელს თვლით თავს. მე არ ვთვლი არც ნინო ბურდულს, ჩემს უსაყვარლეს კოლეგას, არც ქალბატონ ნინელის, არც გიას, არ ვთვლი მათ, მე არც არავინ არ ვთვლის ჩარიცხელებს, იცით? შეუძლებელია, ნუ წარმოვიდგინოთ, ისინი თამაშობენ სპექტაკლებს ძალიან დიდი წარმატებით. თუ არის კინო, იღებენ კინოში. თუ არის საზოგადოებრივი, ასე ვთქვათ, დაკვეთა რომ ისინი იყვნენ ტელეარხზე და თქვა თავისი აზრი გამოთქვან და ყველაფერი აბსოლუტურად ყველანაირი და გასაგებია. ბატონგი, თქვენ თავად გძანებთ, რომ მაშინ, როდესაც ეს ადამიანები გამოდიოდნენ ტელეეთერში და პრეზიდენტ სააკაშვილს აკრიტიკებდნენ, ეს არხი ტენდენციურად მუშაობდაო, ბატონო? არა, ერთი წუთი, ნუ მათ ყოველთვის აქვთ ამის უფლება, მაშინაც ჰქონდათ და შემოგვედა და მე საერთოდ საზოგადოებას აქვს უფლება რომ გამოვიდეს და ხელისუფლება აკრიტიკოს. მე ამაშიც უც ვერაფერს ვერ ხედავ. მაგრამ ხო შეიძლება რომ ხელისუფლება მათ, რა თქმა უნდა, არა შეურაცხყოფა ამას გამორი, მაგრამ თავისი აზრი თქოს. კი ბატონო, და საჩუქრად მიერთოს ინდაური. არა მხოლოდ ინდაური. ძალიან გაპიარდა ეს თემა. ჩვენი მხრიდან არა, მაგრამ არ ვიცი. მე თქვენ აპიარებთ. კი ბატონო. მეტად ვიდრე ამას მნიშვნელობა აქვს. ეს იყო კეთილი ჟესტი, თუ იყო ასეთი რამ
თუ კეთილი ჟესტი იყო ბატონგია თუ გავაპირებ მე მგონი ცუდი არაფერი არ არის ამაში ხო? ხო რა არა რა. კი ბატონო ბატონგია პრეზიდენტმა სააკაშვილმა მის სატელევიზიო 4 საათიან გამოსვლაში ისაუბრა ხელოვნების განვითარებაზე. მან დაასახელა რამდენიმე ფილმი რომელიც ბოლო პერიოდში იქნა შექმნილი მოგზაურობა ყარაბახში გივე ბატონ მერაბ კოკოჩაშვილის ფილმი ქეთო და კოტა იმ ხელისუფლებამ რომელმაც